ეროვნულ დემოკრატიული პარტია ხელისუფლების ინიციატივას დასაქმების სახელმწიფო მინისტრის პოსტის შექმნას ეხმაურება. გურამ ჩახვაძის განცხადებით აღნიშნული ინიციატივა რომ არ იყოს მხოლოდ დეკლარაცია და წინასაარჩევნო პიარის ნაწილი აუცილებელია მოხდეს საჭირო შექმნას შესაბამისი საკანონმდებლო ბაზა და გაიწეროს საბიუჯეტო პროგრამა. მთავრობამ უმოკლეს დროში უნდა მოამზადოს და პარლამენტს წარუდგინოს კანონპროექტი დასაქმების შესახებ, რომლის თანახმად ჩამოყალიბდება დასაქმების სახელმწიფო სააგენტო, რომელიც უზრუნველყოფს უმუშევრობის დაზღვევას, უმუშევარი სტატუსის განსაზღვრას და უმუშევარი მოქალაქეებისთვის ახალი სამუშაო ადგილების მოძიებას. ასევე განცხადებული დასაქმების სახელმწიფო პოლიტიკის ფინანსური უზრუნველყოფის მიზნით მთავრობამ სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტში უნდა ასახოს დასაქმების სახელმწიფო პროგრამა.